რეაქცია პირდაპირ ეთერში ამ საუბრობ ბიბლიურ თავისუფლებაზე. მოციონ ცოტა, ეს იყო კომენტარი დაახლოებით ასეთი მოკლე კომენტარი, რომელიც მოვისმინეთ ქართული ოცნებიდან, ეს იყო ნუკრი ქანთარია ამ განცხადების ავტორი. Მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად, ბატონო ნუკრი, დიდი მადლობა. მაინტერესებს თქვენ რას იტყვით? ეს ყველაფერი რა ინიციატივა წამოვიდა გირჩისგან, ოფიციალურად დარეგისტრირდა და დღეს ჩვენს გვაქვს სახეზე ახალი კონფესია, რომელიც საჯარო რეესტმა დააფიქსირა, რომელიც ჯარიდან იხსნის იქ არწასვლის მსურველებს და უკვე რამდენი ადამიანი დაიხსენით? 6. 10 ადამიანი უკვე მათ მოახერხეს და ასზე მეტი ადამიანი გაათავისუფლეს სავალდებულო სამსახურიდან. აი რა სიტყვით დღეს? პირველი ემოცია გავიგეთ, მარიხუანა გაგახსენდათ. ეხლა რა სიტყვით? კი ბატონო, საღამომშვიდობისთან გამოესალმები თქვენ სტუმრებს. ასევე ტელემაყურებელს. უკაცავად, არის მის ბატონი ნუკრის ხმა თუ შეიძლება? არის მის ჩემი ხმა? კი ბატონო. დიახ ბატონო. თუ ისმის ახლა ქალ ბატონო თენგა. თავიდან რა თქმა უნდა მეც ახლა როდესაც ეს ინფორმაცია გავიგე, პირველი რაც მომიდა თავში, ვიხმრე რომ ალბათ მარიხუანას მოსავალი აიღეს მეთქი, მაგრამ რახან ეს თემა თქვენამდე მოვიდა უკვე, როგორც ჩანს, მაინდამაინც ახუმარო და ღიმილის მომგვრელი. ფიქრობ რომ აღარ არის ახლა, როცა გირჩმა თავიდან მათი შექმნის დღიდან დაიწყეს საუბარი ეკონომიკაზე, თუ გაცილებით სოლიდურად გამოიყურებოდნენ, როცა უნდათ რომ ეს ნიშა დაეკავებინათ და შემდეგ როდესაც გადავიდნენ ისინი მარიხუანას დათესვაზე და მის გაზრდაზე, შეიძლება რამდენიმე ახალგაზრდის გული მოიგეს მაშინ, მაგრამ საზოგადოების აბსოლუტური დიდი ნაწილის ინტერესი დაკარგეს და ახლა მით უმეტეს, როდესაც მათ ეს ხრიკი, პროვოკაცია, თამაში წამოიწყეს ასეთი, მე არ მგონია რომ შეიძლება რამდენიმე ათეული ახალგაზრდა მაინც მიემხროს აი ამ საქმეს. რამდენიმე ათეულია, ბოლო რამდენიმე დღეა ეს ამბავი გახდა ცნობილი და მე მართლა ჩემი თვალით ნახე ამას. თამამად იმიტომ ვამბობ რომ გუში ვიღავი მაგ ოფისში, იქ როგორ ვიდიოდნენ ახალგაზრდები და ასზე მეტი უკვე გავათავისუფლეთო სავალდებულო სამსახურიდან. რა გავათავისუფლეთ, რა ასნიშნავს გავათავისუფლეთ, საიდან გავათავისუფლეთ? გავათავისუფლეთ ჯარიდან, აი ეს ცოტა არ მესმის. არ მგონია ეს საკადრებელი საქციელი იყოს, ეხლა შეიძლება კანონით მათ ბუნებრივი არ გარკვეული საკადრებელი იკადრაჩის, მაგრამ მე არ მგონია რომ ეს მათ ეს უნდა, ეს მათი საქმეა ბუნებრივია, მაგრამ არ მგონია რომ საზოგადოების ამ შემთხვევაში სიმპათიები მათ დაიმსახურონ და პირიქით მგონია რომ ცოტა სამარცხინოც არის პირი. ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე რომ რა შეიძლება მაქსიმალურად გავაღვივოთ სამშობლოს განცდა, რომელიც გაფერფთალებულია, მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი იმას რომ მოქნილი იყოს გაწვევის წესი და მთელი რიგი ღონისძიებები, შეიძლება ამაზე დავხარჯოთ ენერგია და მეცადინეობა და არა ხრიკების მოგონებაზე, თუ როგორ შეიძლება თავი დაიძინოს, რომელიც არაფერებს გადახედო სავალდებულო გაწვევის კანონს, ბატონო ნუკრი. აი თინახი და შემა, რომელიც ასევე იქნება ჩვენი სტუმარი, თავის დროზე გააუქმა ეს თავდაცვა, შედიახ. კი ბატონო, მაგრამ ამას ჭირდება ბუნებრივია გაცილებით უფრო ძალიან დაწვრილებითი აწონ-დაწონვა ყველაფერს და მიმდინარეობს ამაზე მუშაობა, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია. ეხლა სხვა ქვეყნებთან ეხლა ასე უცბად ვერ გავალთ. ეხლა შვეიცარიაში რამდენადაც ვიცი 160 დღეა თუ არ ვცდები და რამდენიმე წელზეა გაწერილი ესტონეთში, გერმანიაში ნებაყოფლობითია ეს, მაგრამ ჩვენ მივალთ აქამდე. მაგრამ ასეთი ხრიკები, რომელიც ახლა მოიგონა ამ პარტიამ, ესეთი მღვდლების კურთხევა და რაღაცა, მე მგონი ბატონო, მოდით ერთი წუთი ზურა ჯაფარიძის კომენტარს მოვისმენ და ისევ დაგიბრუნდებით. ბატონო ზურა, ხრიკები და დაგიწუნათ ხელისუფლების გუნდის წარმომადგენელმა, რა ასეთი? რამდენი რაღაცას მინდა უპასუხო, იმიტომ რომ თითქოს უჯიქი ხაჩუმა და ერთი წეღარ ბეშებსაძე ამეხსნა რომ ამას არანარი კავშირი არ აქვს იმასთან, რა წმენით მოდის ადამიანი ანი და არანაირად არ ეხება ეს ადამიანების წმენას. მაგრამ ნუ არგუმენტი თუ ის არის რომ ამის გამო ისინი მართლმადიდებლობას კარგავენ,
მე ამ ქვეყანაში ყოველ დღე ადამიანები იპარავენ, ცოლებს ნაჯახებით კლავენ, რაც შორისაც ნამრობითის ქეცის მოსახლეობის დიდ ნაწილს ჭამისგან ღიპები ადევს, ღვინოში იხჩობა ქვეყნის ძალიან დიდი ნაწილი, რა ვიცი, კლავთ, იპარავთ, ფარისევლოთ მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი და ამის გამო არ კარგავენ მართლმადიდებლობას და ნიკას ამობეჭტილი ეს ერთი ფურცელი როგორ შევა მართლმადიდებლობას აკარგვინებს ადამიანს, მე უბრალოდ არ მეს, მე არ მეს ესეთი არც წმენა და არც მართლმადიდებლობა. ამ თემაზე მეტ კომენტარს აღარ გავაკეთებ. რაც შეეხება ეს ქართული პოლიტიკის რაღაც მარაზმის კარგი გამოხატულება, რომ მემარცხენე ალიანსი ქვია პოლიტიკურ პარტიას და მემარცხენე პარტია, აი უბრალოდ ვორცი პასუხი, რომ სავალდებულო სამხედრო სამსახურს უჭერს ხარს და პლუს რელიგიურ ორგანიზაციას ებრძვის. ხო, ეს ხო გაუგებარია. რაც არ უნდა შეეტანა, რაღაცა მე ხარ გამიწყვეტინებია. მე არ გამიწყვეტინებია თქვენ. არ გამიწყვეტინებია თქვენ. თქვენ თავის დროზე ხო, და მიდები მემარცხენე ჰაბიტაცია რო არ გამოეცხადებინა თქვენთვის. ამობენ ჯარზე ჩვენ ვისაუბრებთ, ზურა. ნუკრი ქანთარიას პირველი რეაქცია იყო ეთქობა მოწიეს ბევრიო. მარიხუანას შემდეგ უკვე აი ამ თავი და ბიბლიური თავისუფლების თემა პირდაპირ დაუკავშირეს ისევ მარიხუანას. რას უპასუხებით? აი თქვენ მაგას ხო მარტივი ახსნა, გირჩი არ იბძვის ორდინარული მეთოდებით. გირჩი არ არის ჩამყაყებული ქართული პოლიტიკური სპექტრის რაღაც ერთი რიგითი ჭანჭიკი. ჩვენ ვიბძვით სხვანაირად, მათ შორის ამას განაპირობებს ის, რომ ჩვენ არ გვაქვს იმ ხელა რესურსები, რამ ხელა რესურსები რაღაც პარტიებსა. ანუ ჩვენ ვართ კრეატიულები და რაღაც. ვართ ეგრეთ წოდებული ჰიბრიდული ბრძოლის რეჟიმში. ანუ ასიმეტრიულად ვუტყავთ კონკრეტულ თემებზე, რომელიც ჩვენც არის მნიშვნელოვანი. ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში არის ბრძოლა თავისუფლების, თქვენ ვიყენებთ არაორდინარულ მეთოდებს. ნებისმიერი ასეთი მეთოდის შემდეგ, ოდესაც მიდიხარ და ხელისუფლების წარმომადგენელს კომენტარს თხოვთ, ისინი იმენა დაბნეულები არიან, სხვა არაფერი არ იცენ და რაღაც ჩაციკული არიან, მარიხვანა, მარიხვანა. რაფერ შუაში არის მარიხვანა, თავდაცვასაც შეეხება და პატრიოტი. კარგი მაგალითი იყო სპეციალურად ვკითხე. ხა ერთადერთი პოლიტიკოსი სტუდიაში მიდის. იცის თუ არა რამდენი ხო ჯარი, იცის თუ არა თავდაც ბიუჯეტი. წარმოდგენა არა. ბატონ ნუკრისაც შეგიძლია კითხოთ, ვერ გიპასუხებ. აზე არ არის. უა, ლაპარაკობენ და ვიცხავენ პეჩობისო. მაგარი პატრიოტები არიან, თავდაცვაზე ეგენი ფიქრობ და ჩვენ არ ვფიქრობ. ნე ვიდებატოთ თავდაცვაზე. გინებავთ ეხლავე ბატონ ნუკრისთან, გინებავთ აქვე სტუდიაში და რომელი დამელაპარაკება თავდაცვაზე. თავდაცვაზე ლაპარაკებას. ნახო, ვიდებატოთ თავდაცვაზე. ამ ბატონთანაც და იმ ბატონთანაც. ვიდებატოთ არა დარანაული. ნე ნუკრი ქანთარიასთან უნდა გადავიდეთ. ბატონო პატა, ნუკრი ქანთარიასთან გადავდივართ. ბატონო ნუკრი, ბატონო ზოგი თურქეთში არის. ბატონო ნუკრი, აი ეს არის პასუხი გირჩის ლიდერის. მესმის კი ბატონო, ეხლა ბატონი ზურა ძალიან გაცხარებული საუბრობდა, კი თავიდანვე ვთქვი რომ დასვენებას ურჩიე, რომ ცოტა მართლაც შეიძლება რომ ცოტა დაისვენონ. ეხლა არ მგონია ბატონო ზურა, რომ აი ეს რაც ეხლა თქვენ გამოიგონეთ, ხო, ამან თქვენ საინფორმაციო ველში დაქტოვოთ. ეხლა ძირითადად ალბათ ეს არის, მესმის რომ რაღაც ეძებთ და გასაგებია რომ რაღაცა ნოვატორული მიგნებები გინდათ ამ ხრი, მაგრამ არსებობს კიდე მორალი, არსებობს და არსებობს რაღაცა ზღვარი, რომელსაც პარტია ალბათ არ უნდა გადავიდეს, მაგრამ თქვენი საქმის არ უნდა თქვენიც და მორალი რა უნდა თქვენიც და თანარჩენი საზოგადოება განსჯის ეხლა ამას და მე არ მგონია რომ დღეს საზოგადოებამ და გინდა ხვალაც ეს ყველაფერი თქვენი ეს ხრიკი დადებითად შეაფასოს. კარგი, ბატონო ნუკრი, მადლობა დიდი, გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა თქვენ. მადლობა, ნუკრი ქანთარია საუბრობდა პირდაპირ ეთერში, გადმოვდივარ მაგიდასთან, უნდა განვაგზოთ ჩვენი დისკუსია და ცოტა ხანში ისევ აუდიტორიას დაუსვავ კითხვას. გიორგი ჩიკვაიძესთან მაქვს შემდეგი შეკითხვა. ეხა მოვისმინეთ გირჩის ლიდერის პასუხი, რომ ჩვენ გვადანაშაულებენ პატრიოტიზმის უკაცრავად, ხო, რომ ქვეყნის საწინააღმდეგო რაღაცას ვაკეთებ და თვითონ საუბრებიან პატრიოტიზმზე იმ დროს, როცა არ იციან მაგალითად თუნდაც თავდაცვის ბიუჯეტი რამდენიაო. რა სიტყვით თქვენი შეფასება როგორია ამ ყველაფრის? კიდევ ერთხელ მოგესალმები მაყურებელს და დარბაზში მსხდომებს. Ну, ერთი არ შეიძლება არ აღინიშნოს, როდესაც პოლიტიკური გაერთიანება იწყებს ამ ფორმით რელიგიის გამოყენებას, ეს უდაოდ მეტყველებს მათი გაკოტრების დაობას. გაკოტრებულები არიან. რა თქმა უნდა, ეხა აქ ორი აზრი არ არის. ეს იყო გზა, რომელიც მათ ამოირჩიეს.
ეს ნამდვილად ესეა. Რა შეეხება ამ სიტუაციას, რის გარშემო ჩვენ დღეს საუბრობთ, ისინი ყოველთვის გამოირჩეოდნენ. ყოველ შემთხვევაში ცდილობდნენ, ექსცენტრიულები ყოფილიყვნენ. სადმე წერია თუ თქვენი აზრია? Არა, ჩემი აზრია. Ისინი ყოველთვის ცდილობდნენ, რომ ეხემძღვანელად რაღაცა ისეთი ზედმეტი ექსცენტრიულობი და ასე შემდეგ. Მაგრამ ამ შემთხვევაში მათ მონახეს კანონში, ესეთი არის სამხედრო ვალდებულებისა და სამხედრო სამსახურის შესახებ საქართველოს კანონში 20 ლქ პუნქტი და მოიგონეს ეს რაღაცა აბსურდი, რომელიც აბსოლუტურად გათვლილი არის პოპულიზმზე. Მოიგონეთ თუ კანონში წერია? Თქვენ მოიგონეთ ეს ფორმა, თორე ეს კანონში კი წერია. Მაგრამ თქვენ საჯაროდ. ამიტომ, რადგან ეს გაცხადებული გაქვთ, თქვენ არ შეიძლება რომ არანაირად ჩაითვალოთ რელიგიურ ორგანიზაციად გამურიცხულია. Იმიტომ, არა, ეს არის პოპულიზმზე გათვლილი. აბსოლუტურად პიარზე ორიენტირებული. შეუერთდით მემარცხენე მემარცხენე ალიანსის საჩივარს და მიმართეთ და ნახოთ. Არა, საჩივარს მე ვერ შევერთებ, ერთ-ერთი მე შემიძლია თხოვნით მიმართო იუსტიციის სამინისტროს, რომ იმ ნაწილში სადაც რომელი უბრალოდ რომელი მუხლითაც რეგისტრირდება რელიგიური ორგანიზაციები, იქ ამოქმედეს გარკვეული ბერკეტი, რომ მსგავსი ტიპის რომელი ბერკეტი მუხლი მითხარით, აბა საშიშია ასეთი ტიპის რელიგიური ორგანიზაციის შექმნა. არა, აქ საში რელიგიური ორგანიზაციას ინგა გააჩნია უამრავი სხვა იურიდიული ბერკეტი. მათ შეუძლიათ ხვალ მოითხოვონ ციხეში შესვლა და ამის მაგალითად მოიყვანონ, რომ მე მინდა ვაზიარო ჩემი მრევლი სიტყვაზე კლუბური ნარკოტიკით. ეს მათ ამის უფლება აქვთ, როგორც რელიგიურ ორგანიზაციას. Და აქ საკითხი უფრო ღრმა არის, ვიდრე ეს კომიტეტი გადანაშაულებთ, ჩვენ რა დავაშავეთ, ეგ მაინტერესებს. Რა არის პრობლემა? პრობლემა არის ის, რომ თქვენ როგორც რელიგიურ ორგანიზაციას იურიდიულად გაგაჩნიათ გაცილებით მეტი ბერკეტი, ვიდრე არის ეს. ეს ხო ქართულ კანონებში ხო წერია? ჩვენ ხო ფორმა ხო, სამართლიათ ხო, ყველაფერი დაცული არა, რა თქმა უნდა პრობლემაა. ან ზოგადად არ უნდა ქონდეთ რელიგიურ ორგანიზაციებს ეგ უფლებები, მაგაზე კამათობთ თუ რაზე კამათობთ ვერ მაგას. არა, უბრალოდ გამომდინარე იქიდან თქვენ ისტორია. გვაქვს ეგ უფლება, ხო, რელიგიურ ორგანიზაციებს დარეგისტრირდით, შესაბამისად თანმდები რაღაცა უფლებები დაცა. ხო, ამაშია საქმე, რომ შეიძლება თქვენ ხვალ უარესი მოითხოვოთ. უბრალოდ ეს კომიკური აღარ იქნება, როგორი სასაცილო დღეს არის ეს ყველაფერი. და არაფერი მოითხოვოთ ციხე შესვლა და მე სწავალ შიკასთან ერთად. რა პრობლემა მოითხოვოთ ციხე შესვლასთან ერთად რეციდივის ტებთან დავაფუძნებ რელიგიურ ორგანიზაციას და ნუ რაღაც შევალ ციხეში და იქ შე რასაც მინდა იმას გავაკეთებ. მაგალითად რასაც თქვენგან ეს გამორიცხული არ არის. ბატონო მიეცით მიკროფონი ბძანეთ. ციხე შესვლა არის პრობლემა? მოგესალმებით. ანა სუბელიანი, ქალი მღდელი ამ ორგანიზაციის მიერ კურთხეული ასე ვთქვი. ხო, პირველ რიგში ვიტყვი რომ მიუხედავად იმისა რომ იცვლებით სამხედრო სამსახური როგორც პრობლემა ეხება პირდაპირ მხოლოდ მამაკაც მოქალაქეებს, მე ვფიქრობ რომ ეს არის თეთრ საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი სოციალური პრობლემა, რომლის გადაჭრაშიც მე როგორც ქალსაც მაქვს სურვილი რომ ჩემი წვლილი შევიტანო და ეს არის ჩემთვის ორი სოლიდარობის აქტი და ასევე საპროტესტო აქტი იმასთან დაკავშირებითაც რომ დიახ ჩემთვის პირადად ჩემი აზრით სრულიად უსამართლოდ რელიგიურ ორგანიზაციებს და ბუნებრივად არ გულისხმობ რომელიმე კონკრეტულ ამ შემთხვევაში ზოგადად რელიგიურ ორგანიზაციებს აქვთ გარკვეული პრივილეგიები. ჩემთვის გაუგებარია რატო შეიძლება თავისუფლდებოდეს მღვდელმსახური თქვა საჯარო სამსახურისგან და სამაგიეროდ თქვა პროგრამისტებს, ხელოვანებს, არ ვიცი იურისტებს, ექიმებს და სხვა პროფესიის წარმომადგენლებს წავართვათ ძალიან მნიშვნელოვანი დრო იმისა რომ აკეთონ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საქმე დისკრიმინაცია მოუტანონ საზოგადოებას. კი ბატონო. პირადად ჩემი აზრით ამ შემთხვევაში არ გამოხატავ ძალიან კონფესიის მოსაზრებას, პირადად ჩემი აზრით ეს არის დისკრიმინაციული. კარგით. და ჩემთვის ეს კარგით ანა ბძანეთ მთხოვა ეხლა უკვე სიტყვა გიორგი თუთბერიძემ ქართულ ამერიკული უნივერსიტეტის ლექტორი. მოგესალმებით. სამწუხაროდ ჩვენ ერთი მომენტი გვეპარება, რომელიც როგორც აქ ჩანს უკვე წარმოიშვა, საუბარი მაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ადამიანებს, რომლებიც კონკრეტულად გირჩი არიან გაწევრიანებული, მათ გარკვეულწილად მათი ღირებულება არის დაფუძნებული მხოლოდ ამხოლოდ თავისუფლებაზე და ისინი მუდმივად საუბრობენ იმას, რომ იყოს მეტი თავისუფლება. მეტი თავისუფლება ცუდია. თუმცა ამ ადამიანებს არ ვიცი, შეიძლება სპეციალურად, შეიძლება უბრალოდ ასე არის მიღებული გირჩი, არავინ არეუბნება, რომ სხვა ღირებულებებიც არსებობს. როგორიც არის მაგალითისთვის წესრიგი, როგორიც არის მაგალითისთვის თანასწორობა, როგორიც არის მაგალითისთვის პატრიოტიზმი. იმიტომ რომ ეს ღირებულებები კონკრეტულად ერთმანეს აბალანსირებს და ამის შედეგად პატრიოტიზმს რითი ეწინა აღმდეგებიან და მოგცემ. კი ბატონო. იმით ეწინა აღმდეგება? თქვენ ასე
უკაცრავად კონსტიტუციურ სამართლს ვასწავლებ. ანუ მე კონკრეტულად ამ აუდიტორიაში ვხედავ თუ რაზე საუბრობენ ადამიანები და ისინი მუდმივად აპელირებენ იმასთან დაკავშირებით. არა, უნდა მაცადოთ თქვა აუცილებლად. უნდა მაცადოთ აუცილებლად, ვიცი, იმიტომ რომ გისვამთ კონკრეტული ბრალდება. პასუხობთ, მაგრამ არ მაცვით პასუხს, იმიტომ რომ ნებისმიერი თქვენი წარმომადგენელი მუდამ აპელირებს იმასთან დაკავშირებით, რომ მეტი თავისუფლება უნდა იყოს. არ არის საუბარი მეტ წესრიგზე, არ არის საუბარი თანასწორობაზე და აქედან გამომდინარე იქნება გრძნობა, რომ თქვენ თვითონ საიდან დაასკვნეთ? საიდან დაასკვნეთ? თქვენი წარმომადგენლების, თქვენი წარმომადგენლების იდეოლოგიაზე, მათ იდეოლოგიის გამოყენებაზე ღირებულება ჩვენთვის. გასაგებია, თუმცა მაგის გარდა არაფერი არ არის. და თქმა უნდა, მაგრამ ის ვერ იქნება აბსოლუტური ღირებულება, ხო დამეთან ხმებით ბატონო ზურ ამაში. შეიძლება იყოს აბსოლუტური ღირებულება. არავით არ შემთხვევაში არ შეიძლება, მაგრამ მაშინ ჩვენ დავკარგავთ სახელმწიფოებრიობის, ჩვენ დავკარგავთ სახელმწიფოებრიობის შეგნებას. ვიმით დავკარგავთ, რომ ჩვენ არ გვექნება წესრიგი, ჩვენ არ გვექნება ჩვენი სუვერენიტეტის დაცვის გამართული შესაძლებლობა. რატომ? იმიტომ რომ საომარ მდგომარეობაში მყოფი ქვეყნისთვის არ შეიძლება ჩვენ უნდა მოვილაპარაკოთ და უნდა შეიქმნას ახალი გამართული, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში სამხედრო სამსახური, მაგრამ არა, ეს არ პოპულისტური ამდენია და რაოდენობა არ არის იმის მაჩვენებელი. აი, არ გიფიქრია მასემაზე წარმოდგენა, არაგან. არა, უბრალოდ გონიათ რა და ჩვენ უბრალოდ თქვენ მაბრალებთ, ეხლა ჩვენ თავდაცვას ვანგრებთ. თქვენ დაასრულოს მიოდი და მოგცემთ. მოდი და მე ვიკამათო თავდაცვაზე როგორ უნდა. კარგი. დიდი მადლობა. რომელი უპასუხებს სამივე დანემთ? მე უპასუხებ. უპასუხეთ. კარგით, როგორც გნებავთ და გიორგი ანდრიაძესთან. აი, ყველა თემაზე, ყველა თემაზე ვისაუბრებ და მეგონი თავარი თემა საბოლოო ჯამში არის ეს ყველაფერი დაკავშირებული ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა. რა თქმა უნდა, მე შესავალში. აი, მაგაზე ვისაუბრებ ცოტა ხანი. ეს არის თავარი. როგორც შანს აუდიტორის წარმოადგენების ნაწილში თაბეჭი ვარჩევათ, რომ ჩვენს მაგაც სხვა თემები არ ვლაპარაკოთ სხვა თემებზე და მე შემიძლია თავი დავდო, რომ ამ ქვეყანაში პოლიტიკურ პარტიებში გირჩი არის ყველაზე კომპეტენტური, პრაქტიკულად ყველა მიმართულება. და მათ შორის მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთან თავდაცვის სპეციალისტები ესეთები არ არიან, ამ თემაში მოზადებული ყავ მოყვანილი ყავდა სპეციალისტები, მოусმინე და შევისწავლე და ესეც კი ვიცით, ბევრთან შედარებით კარგად არა ვარ სპეციალისტები, მაგრამ მაინც. საქართველოს თავდაცვას როგორ და თავდაცვასაც შეეხება. სავალდებულო სამხედრო სამსახური არის ერთი რომ მორალურად გამართლებელი, ამიტომ ჩვეულებრივი მონობა არის. მეორე არის არაეფექტური უკიდურესად და მესამე არის ეკონომიკურად გამართლებელი. ამაზე დებატები იყო დიდი ხნის წინ გასული საუკუნის 70-იან წლებში ამერიკის შეერთებულ შტატებში, ცხარე დებატები იყო ძალიან, მათ შორის ჩართული იყო თავდაცვის სპეციალისტების და ეკონომისტების და სხვა სფეროს სპეციალისტებით და ეს დებატები დამთავრდა იმით, რომ საბოლოო ჯამში გარჩენები მოიგო, მაშინ ნიქსონმა მოიგო სწორედ ამაზე, რომ დაამტკიცა, რომ ეს არის სიუჟე. ანუ ამჟამად არსებობს თავისი კვლევები, სტატიები მილიონი რაღაცა, რომ საცახად არის დამტკიცებული, რომ ჯობია იყოს ნებაყოფლობითი და ამაში სახელმწიფომ გადაიხადოს ფული, ამ შემთხვევაში იქნება მორალურად გამართლებული, ეფექტურიც და ეკონომიკურად გამართლებული. ეს ყოველწერთერად დაგისვეს ამ კონკრეტული არგუმენტი მოიტანეს ბატონო ზურამ. მე მინდა ისევ გადმოვიდე აქეთ შეიძლება. რომელი კონკრეტული არგუმენტი? არა, მაგალითად კონკრეტული არგუმენტი მათი ამ ხარის, ეხლა ბატონი გიორგი რაზეც საუბრობდა, რომ ოკუპაციის პირობებში მყოფი ქვეყნისთვის მისი მოყანი არის ეს ოკუპაციის პირობებში, არა ოკუპაციის პირობებში. ჩვენ გვჭირდება თავდაცვა, მათ შორის გვჭირდება თავდაცვის გაძლიერება. გირჩი იყო ერთ-ერთი პარტია, რომელსაც მათ შორის წინასაათში რომ თქონდა პროგრამაში ჩადებული, რომ ჩვენი თავდაცვის ხარჯი უნდა გაიზარდოს, მიებას ფინანსში და პროდუქტის მოცულობაზე უნდა გაიზარდოს 5%-ზე მაინც. ეხლა არის რაღაც 2-დან 2.5%-ამდე. გაორმაგებას ვითხოვთ. აი, ყველაფერს ამას ჭირდება საბოლოო ჯამში ფული. უბრალოდ ამ ადამიანებს რაც არის ისმით, არის მარტივი რაღაცა, რომ ომი თანამედროვე მით უმეტეს არ არის კალაშნიკოვიანი ადამიანი. ომი არის პროექტი. რესურსი არის, ანუ ავტომატურად ფული უნდა ტანკსაც. მოდი, ესეთს მოდის ეკონომიკიდან და ეკონომიკაში რესურსი იქნება, როცა ეკონომიკაში ადამიანები არიან თავისუფალი პირველი. ეს არის თავი, რაც არის მის, არავის როგორ ჩანს ამ სტუდიაში. მადლობა, ბჟანე და გიორგისთან მაქვს შეკითხვა. ეს ბატონო ზრუბი, ხა არ ვიცი როგორ დამოგვართო თქვენ ყოველად სამდელოსობა თუ არ ვიცი რა თქმა უნდა შეიძლება, ნუ ხო რა მნიშვნელობა აქვს? პრეტენზია გაქვს? ესე იგი, დიდად რაც მე თქვენ გაგვირდებით, ესე არ გისნოთ პირადად, მაგრამ შორიდან ყოველთვის გქონათ პრეტენზია რაღაცა ზე თანამედროვე აზროვნებაზე. არა, ერთხელ თუ მაინც ჩაგიხედავთ 2015, 16, 17, ეს ჩემთვის უნდა გამონაწერთ, თუ წუხდებით შემიძლია გათხოვოთ და გადახედეთ წლები ამ წერილს. სათუ ჩამიხედავს გააგრძელებ. მოწინავე ევროპული ქვეყნების კანონმდებლობაში სავალდებულო საჯარო სამსახურის შეჭამ ჩამიხედავს. ხო, ნუ აი რას მეტყვით მაგალითად, აი ლიტვა, ესტონეთი, შვედეთი, შვედეთი რომელსაც გაუქმებული ქონდა მაგალითად. უბრალოდ დაგა მე მეკითხება უკასკა. ჩამში რამდენი არის სავალდებულო, რამდენი არის სავალდებულო? ერთი წუთი შეხედა, ლიტვა 5 წლის ვადით გააგრძელა.
იმიტომ რომ სააკაშვილის რეჟიმმა რაც ყველა ეს საშინელება გააკეთა კანონები ისე დაწერა რომ მე ამათ ემოქმედათ ჩვენ თუ ერთი წუთი რა ეხა ყველა მილაპარაკა სულ მინდა ორი წუთი თუ ჩვენ არ შევცვალეთ კანონი შეიქმნება მსგავსი ტიპის ანტიმართმაიდებლური ორგანიზაცია ანტიმართმაიდებლური ორგანიზაცია ეს და მთლიანად ეს პარტიაც რა თქმა უნდა თავის ქმედებები თავის მარიხუანა და უმცირესობების დაცვით არის ეს მაგრამ თემა ანტიმართმაიდებლურია რა თქმა უნდა ერთი წუთი მაგრამ თემა ამ შემთხვევაში არის სწორი დარტყმა ამ წუთში არის სწორი და თუ ხელისუფლებამ არ შეცვალა ეს პარტია სამწუხაროდ ძალიან ბევრი მას მიიღებს ეს არის ყველაფერი გაკეთებული წინა ხელისუფლების დროს კანონი დაწერილი არის აი ხა დამალაპარაკეთ აბა მიეც უფლება შეიძლება უპასუხო ამ არასწორად არასწორად ესაუბრებით ამ ხალხს მართლა პრობლემა არის ჯარში და რაღაცას ისაქნით აი ხა ვისაუბრეთ მე დამალაპარაკეთ მე უბრალოდ ერთი რაღაცის თქმამდე მე არ მგონია ზოგადად რომ ანტიმართლმადიდებლური ეშმაკისეული რაღაცა იყოს მთლიანად პარტია ან რამე ორგანიზაცია კონკრეტული ადამიანები ყველგან არიან ასეთებიც და ისეთებიც მე მაგალითად მახსოვს რომ ამას წინა ციანდი საქმეზე ვიყავი მოსული აქ და იქ არც ერთი გირჩი წევრი არ იყო გარეული იმ ყველაზე წმინდა ადგილას როგორცაც მიიჩნევს საქართველოს ხალხი მოხდა ისეთი სკანდალი რომელსაც ქრისტიანული არ შეიძლება ვუწოდოთ. აქედან გამომდინარე მე, სანამ მე მეტყვით საყვედურს, რომ გირჩი არის ასეთი და ისეთი ორგანიზაცია, მოდი ყველამ დავფიქრდეთ, რომ იქნებ ორგანიზაცია არაფერ შუაში არ არის, ადამიანების კონკრეტული ქმედებები ან ასეთია, ან ისეთია. და მოდი ჩამოვთვალოთ ეს კონკრეტული ქმედება, რომელიც ჩაიდინა იაგო ხუჩიამ, არის ასეთი. ზურა ჯაფარძემ ასეთი. ორგანიზაციის დემონიზება, გამოცხადება არ გამოვა და არ გაწყობთ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ ორგანიზაციულ პრობლემებზე წავალთ და შეცდომები ან გადაცდომები, რომელსაც ვითყვით, აღმოაჩენთ. მე იქნება საფუძველი რომ ორგანიზაცია რაღაც ეშმაკებულად გამოაცხადოთ, დამიჯერეთ რომ გირჩი არ იქნება პირველი ორგანიზაცია, რომელიც ყველაზე სწორი ამოგაზრდა. ერთი წუთი მე ორგანიზაცია არ შევაწყვეტინე, სპეციოდა შევაწყვეტინე. არ მიოდა მეხსენებინა, სწორედ ციანიდის საქმეც. იმ პოლიტიკური სპექტაკლის ნაწილია, რომელშიც ახლა გაგზავნებთ. რას გულისხმობ ძანეთ და ჩვენი თემაში ახლა ვერ ჩავეტევით ჩვენ. ეს არის სპექტაკლი. არა, კარგი, ციანიდის თემაზე მე დეპარტამენტში ვარ. ჩვენი პატრონები და დამფინანსებლები არიან. ვინ არის ეს ხალხი? ვინ არის ეს ხალხი? ახლა აი ამ გადაცემისთვის ამას არ. არა, ვინ არის ერთი ჩემი დამფინანსებელი, რომელიც გარეულია ციანიდის საქმეში მითხარით. ვინ არის გარეული? ჩვენს ახლა თქვენ მე ჩვენ ქონა დებატები იცავით ჰომოსექსუალების უფლებებს, ხომ სწორია? რა შუაშია ამასთან? არის ეს ადამიანს რა რომ შუა ვისავთ ყველა
ჩვენ ვიცავთ თავისუფლებას და ვიცავთ ნებისმიერი ადამიანის მარხედანა ჰომოსექსუალური ორიენტაციის თემა. Просто ამ თემაში ეხა სწორ ადგილას გააცხით. ჩვენ ადამიანის პრობლემა მართლა არსებობს. პრობლემა მოაგვარო ჩვენმა ხელისუფლებამ მე დაუდგები გუეთში კომისიის წერილი 2003 წლიდან. ვიტყო პროფესორ არმიას. თინა ჩაგერთება ცოტა ხანში პირდაპირ ეთერში მანამდე ბატონო პაატა გისმენთ და ბატონი გიორგი შემოვა ჩა. ბატონმა გიორგიმაც ბრძანა აქ აი ამ თავდაცვასთან დაკავშირებით, მაგრამ მე მიმაჩნია რომ იქ ახლა დღეს ჯარში თქვა იქ მონური დამოკიდებულება თუ სხვა არის შესაძლებელი რუა სისტემა ეს არის უბრალოდ მუშახელი იათი მუშახელი და რეალურად ეს არაისახება ქვეყნის თავდაცვის უნარიანობაზე როგორ არაისახება ჩვენ აი როგორ მაშინ მიკარ აი ეხლა ძალიან ელემენტარულად გეტყვით მე ერთ რამეში უნდა შევთავაზე ძალიან და ნიკა და თინა შემოვა და ბატონი სიტუაცია თუნდაც გირჩმა ის რომ დააფიქსირა თქვა თუ დაარეგისტრირა ეს რაღაც ბაპტისტური თუ არა დაარეგისტრირა ხო ეს იდეოლოგიის პრობლემაა ეს ქვეყანაში იმიტომ რომ როგორც ამ ხელისუფლებას ისე ბრძანა ბატონმა გიორგიმ 2003 წლიდან უდა სააკაშვილის დროსაც მაშინაც არისო პრიორიტეტად აყვანილი იდეოლოგია არ ქონდა ქვეყანას რომ ჩვენი თავდაცვის უნარიანობა საიწასულიყო გვინდა და თუ არ გვინდოდა თქვა ყოფილიყო სავალდებულო გაწევა ან პროფესიულ არმიაზე გადასულიყვნენ მაგრამ პრობლემა იდეოლოგიაშია რაც დღეს არ არსებობს რა იდეოლოგია აი რომ ყოფილიყო იდეოლოგია იმისა რომ ქვეყნა თავდაცვის უნარიანობა თქვა ადამიანს უნდა ქვეყნის თქვა სავალდებულო სამსახური თუ არ უნდა ან ადამიანს უნდა ჯარში ძალი წაყვანილი ახალგაზრდები დაბრუნებენ დაკარგულ ტერიტორიებს იდეოლოგიას მე იმაზე ვსაუბრობ რომ აქ ყველაფერი უნდა ყოფილიყო მიმართული იმისათვის რომ ქართველმა ახალგაზრდა იფიქროს იმისათვის და იფიქროს იმაზე რომ მას რომ მოუ ასაკი მან უნდა იცოდეს და დარწმუნებული ვარ თუ უმრავლესობა მიცის თუნდა ძალიან ბერმა შეიძლება არ იცის რომ მე ჩემი სამშობლოს ტერიტორიული მთლიანობა როგორ აღვადგინო როგორ დაუდგე ჩემს ეს იწამეთ მეგობრებო მე ჩემი განრიგი მაქვს რომ მთავრობას გესმით იმისათვის რომ იგი ვაიძულო რომ ამ პრობლემის მოგვარებისთვის იფიქრო გასაგებია აი ამის არ ქონა იდეოლოგიის გიორგი მე მოიტანა ის რომ დღეს სააკაშვილის დროს ახო არაყენებდნენ ამ საკითხს თინას კითხეთ და ამათაც კითხეთ სააკაშვილის გაზეთი ამოიტანეს ჩემ სტატიას და კითხეთ კიდე იმასთან მომეწინეთ რატომ მაშინ არაყენებდნენ მე ვაყენებდი მე მომენტი რო ქონდათ მე ვაყენებდი მე რატომ ვერ მიიღეთ ვერ მივიღე ხა ყოწინააღმდეგი მიშა ხადია მიშა იყო მიშა თუ ვინ იყო არ ვიცი აა აა კონკრეტულად მიში კომ წოდადი ვიყო და არ ვიცი ამ თემაში მაგრამ არ კარგია თუ მიშა იყო და გარჩი ჭერთ ამ საკას დამშველობა მე ამ საკას ხარ დამიჭი მე წლები ამ თემაზე ლაპარაკობდი მაგა შექმნა ხო ეს დამპალი სისტემა ხო შექმნა ეს სისტემა მანამდე მოგდა საბჭო მაგა ხო შექმნა საბჭოთა კავშირის სისტემა გვაქვს რეალურად ამა ხო გააფერია შეგვიცვლი ხო გააგზელა კი გააგზელა ხო დამთავრდა საბჭოთა სისტემა გააგზელა კი არ ვიცი შენი არის თუ არა საბჭოთა ნიკა გააგზელა ასევე პირველ რიგში ანუ საკითხი დგას ესე სავალდებულო ამ საყარაულო სამსახურის გაუქმება გამოიწვევს თორე თავდაცვის უნარიანობის შემცირებას. თქვენი აზრით რამდენი პროცენტი არის ჯარში სავალდებულო სამსახურში? 25% მიდის თუ არ ვწდები, ხო? არა, არა, 25% მიდის გაწეულებიდან, მაგრამ თავდაცვის სამინისტროს ხო ყავს ჯარი და ყავს მომუშავეთა რიცხოვნება, აი რომელიც წერია რაღაც ბიუჯეტის კანონში. რამდენი პროცენტი ადამიანებისა არიან გაწეულები? მხოლოდ 3.8% ეცალა, ეცალა მაქნევიეთ, ეცალა. ეცალა მაქნევიეთ. დღეს შეცვლილი არის. რა არის შეცვლილი? თუ ჩაგიხედია. ერთი წამი რა არის შეცვლილი? მაქნევიეთ, ეცალა. მაქნევიეთ, ეცალა. პირველი 3, ერთი წუთი რა, პირველი 3 თვე ყველა ყველანდელი გადის იგივე პროგრამას, რასაც გადიან ტრაქტორები. მშვენიერობა აქვს, მე გეუბნები სხვა რაღაცას ერთად. 42 ერთი წამი, 42000 ოფიციალურად ჩვენ ყავს 42000 არმია. ერთი წამი, მაგრამ თუ არ ვაცდით ერთმანეთს ხმა დაიკარგება, დიახ. ანუ მინდა თქვა ხალხი რომლებიც ნაყოფი არიან. ეხა გადავალ მე მათან შეკითხვაზე. ერთ რაღაცას კითხულობ. გასაგებია რომლებიც ნაყოფი არიან. 42000-იანი არმია ყავს. ჩვენ ყავს არმია, რომელიც წერია, რომ არის 42000. ასევე თავრობის დადგენილებაში წერია, რომ ჯარში იწვევენ 1600 კაცს, რაც არის დაახლოებით 4%, ერთი წამით. ამის გარდა, მინდა ვთქვა, რომ მთელი თავდაცვის ბიუჯეტის 60% ხმარდება მხოლოდ ხელფასებს. დანარჩენი ხმარდება კვებას და ადმინისტრაციულ ხარჯებს. ომის შემდეგ 9 წლის მანძილზე დავხარჯეთ 7 მილიარდი ლარი და არაგვიმაღლებია თავდაცვის უნარიანობა. ეს დავამკვალით საპენსიო სისტემას, იმიტომ რომ თეთრი არა გვაქვს, რომ შევიძინოთ იარაღი. სინამდვილეში ჩვენ იმის პრობლემა გოქო არიან ადამიანები, არ არიან ადამიანები, ვინც მზადა რომ იარაღით ხელში დაისვას. გვაქვს პრობლემა იმის, რომ ელემენტარულად ტყია წამლის ფული არა გვაქვს, რაც ივანიშნა პირდაპირ ესე თქვა, რომ თავდაცვის სამინისტროში ტყია წამლის ფული არა გვაქვს. გასაგებია.
მადლობა დიდი, გადავდივარ გიორგი თევზაძესთან. ბატონი გიორგი, ფეისბუქით შემოგვეხმიანა გუშინ და ძალიან მკვეთრი კომენტარი ჰქონდა მას, როდესაც გაიგო ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა. გისმენ, თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ ქვეყნის თავდაცვის უნარიანობას ურთხამს ეს გადაწყვეტილება, რეესტრის თუნდაც რეესტრში დარეგისტრირება და შემდეგ სავალდებულო სამსახურიდან გათავისუფლება ახალგაზრდების? პირველ ყოვლისა მოგესალმებით. მიკროფონში ისმის თუ არა, არ ვიცი. დიახ, გისმენთ. პირველ ყოვლისა მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. მინდა გითხრათ, რომ რაზეც დღეს ჩვენ საუბრობთ, სამწუხაროდ ეს არის რელიგიური ორგანიზაცია, რომელიც შეიქმნა აქ არის, როდესაც საუბრობს ბატონი ჩვენი მეგობარი, რომელიც შეიტანს მაგალითად სასამართლოში, ხო, შეიტანს სასამართლოში და მასთან დაკავშირებით იქნება მსჯელობა, თვითონ კანონში არის ლავსუსი, იტობეს კანონი, რომელზეც მათ გამოიხნეთ, ანუ მათ გამოიყენეს, მე პოლიტიკოსები არა, მოგახსენეთ, მათ ფაქტურად იხემძღვანელეს, ეს არის საქართველოს, ესე ვქვია, სამოქალაქო კოდექსის 1509 პრიმამუხლი და ამასთან ერთად ეს კანონი, რომელიც მეგობარმა ბზანა, ეს არის სამხრეთ ვალდებულებისა და მოსამსახურთა უფლებისა, დიახ, მე ლე პუნქტი, მაგრამ ამ შემთხვევაში ხა რა თქმა უნდა სამწუხაროდ აი ეს მუხლი იქნა გამოყენებული ხო ამათ მიერ, მაგრამ აქ არის მეორე საკითხი, რამდენად თქვა შეიფუთება ეს, თქვა თუნდაც აი მიმართულებით ხა თქვა მოქალაქეები, თქვა ადამიანები, რომელსაც უნდა რომ არ წავიდნენ სამხრეთ სავალდებულო სამსახურში, ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ მაგალითად მივიდნენ მათთან, არის საპატრიარქოში შესაბამისი სამსახური, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, რომ ისინი თქვა მიმართონ საპატრიარქოს, ეს ადამიანები თქვა დასაქმებიან ეს ტაძრების აშენებაზე და კეთილმოწყობაზე და იგივე, ესე ვქვია, ანუ თქვენ ამბობთ, რომ არ შეიძლება რომ ცალკე გააკეთონ რელიგიური ორგანიზაცია, ჩემი აზრით ეს არის საპატრიარქოში არსებობს ასეთი სამსახური, ჰერმანს მიეცით და აი ესეთი თქვა წარმატებით მათ შეეძლოთ დაეფუძნებით და თქვა ახალი საპატრიარქო თქვა სიტყვაზე, რა ვინ იქნება პატრიარქი მაგ შემთხვევაში, თქვენ აქედან წარმოდგენით, მღვდელმთავარი ყავთ, ეპისკოპოსი ყავთ, ასე შემთხვევაში ბატონო, არ უკავს პატრიარქი, არ ვიყენებთ ამ ტერმინს პატრიარქი. მათ ხართ მთავარი მღვდელმსახური, რომელიც არის მიკაო. ეგეთი წარმოგდებით, ხო შეგელოთ და დაგეფუძნებიდათ. და თანკი და 20% ოკუპირებულია საქართველოს ტერიტორიაზე. როგორ არის? აქამდე ხო გვაქვს სამხედრო სამსახური, რატო არის ოკუპირებული 20% იმპირობებში მივიღეთ, როდესაც გავაუქმეთ სამხედრო სამსახური, როცა ოკუპაცია მოხდა, მაშინ არ არსებობდა სავალდებულო სამხედრო სამსახური. ეს თქვენი არგუმენტია? აი, თქვენი არგუმენტია თუ ჩემი არგუმენტია ეგ წესით? ბატონო გიორგი, მოდით მოუსმინოთ. ჯარში მსახურობს, მოდით მოუსმინოთ. ეს ხალხი არა, ვერცენ, არცენ თქვენ პატრიო, შეიძლება რომ ამ პოპულიზმით თქვენ აბსოლუტურად შეურაცხყოფ პოპულიზმის შინაარსი არ გესმის. ახალგაზრდებს მოუსმინოთ, რომლებიც დარბაზში შედან და დათოს გადააწოდეთ შემდეგ მიკროფონი, დავით ჭაბაშვილი, შემდეგი ჩვენი გამომსვლელი იქნება. გისმენთ და ჰერმან, თქვენ შეიძლება შექმნა და გაწევრიანება რეალურად არა მხოლოდ საქართველოს კანონმდებლობიდან გამომდინარეობს, არამედ საერთაშორისო პოლიტიკური და სამოქალაქო უფლებების აქტიდან გამომდინარეობს. აღნიშნული პაქტი იმისთვის არსებობს, მაგალითად, გაერთიანებების შექმნა და გაწევრიანების უფლება იმისთვის ადამიანს, რომ სწორედ სახელმწიფოს პრევენცია მოახდინოს, რომ სახელმწიფო არ გადაიქცეს რაღაც მონსტრად ლევიათანად, რომელიც ადამიანებზე ძალადობს. სწორედ ამას ემსახურება ეს ორგანიზაცია, ეს საზოგადოებრივი რელიგიური გაერთიანება. ზუსტად ამას ემსახურება, რომ ჩვენ ადამიანებმა, უბრალო მოქალაქეებმა, ჩვენი თავი დავიცვათ სახელმწიფოსგან, რომელიც უბრალოდ დაუსაბუთებლად მონობის ინსტიტუტში უნდა ჩვენი გაშვება. მადლობა ჰერმანი, ვიდრე იტყვის თავის საქმეს, მიკროფონი თუ შეიძლება გადააწოდეთ. დავით ჭაბაშვილი, ლაგოდეხის ახალგაზრდობის საქმეთა და სპორტის განვითარების ცენტრი. დავით, თქვენც ახალგაზრდა ბრძანდებით, აი თქვენი პოზიცია როგორია? ან ჩემი პოზიცია არის ასეთი. მე იუმორის გრძნობით შევხედი ამ ყველაფერს, ოღონდ მართლა, იმიტომ რომ Facebook-ზე რომ ნახე ამათი რაღაც განცხადება, პირველად გირჩის Facebook გვერდზე, ასე მეგონა რომ ყველა ზის ამ კანაფის ძირში და პოსტავენ ამ ყველაფერს, ოღონდ მართლა. შემდეგ უკვე ტელევიზიით გავიგე რაღაც. ჩემთვის მაგალითად ვეთანხმები ერთადერთ რამეში, რომ უნდა იყოს, არ უნდა იყოს სავალდებულო ჯარში გაწევა. ვეთანხმები. მაგრამ ამ გზით რომ შექმნა რაღაც რელიგიური დაწესებულება და ეს ბატონი ეპისკოპოსია გაუქმეს და გამაცადეთ, მე გისმენდით მთელი გადაცემის. ერთი წუთი. უბრალოდ დამაცადეთ, მე გისმენდით არჩევერი.
ეს ბატონი არის ეპისკოპოსი თუ პატრიარქი, არ ვიცი რა წოდება ხო რა არ ვიცი, არ აქვს მნიშვნელობა ჩემთვის. ეს არის სრულიად მიუღებელი. თქვენ თქვენ ხო შეგეძლოთ დამავიწყდა საყელი ბოდიში. ნიკა ობოლაძე. ნიკა ობოლაძე, ბატონი ნიკა, ესე იგი მღვდელმთავარი. ხო? ამ თქვენ ხომ შეგეძლოთ სხვა ინიციატივით მიგემართათ, რაღაც სხვა გზები გამოგევლინათ. არ ვიცი, თქვენ ხომ ამბობთ, მე თქვენ ხომ ამბობთ, რა ველი გადაცემა ისმენს ეს ახალგაზრდა კაცინა. თქვენ ხომ ამბობთ, რომ ჩვენ ვართ კრეატიულები, ჩვენ ასე ვფიქრობთ, კი ბატონო. აგერ ახსენა კიდე ამ ბატონმა, რომ გაკოტრდითო, კი ბატონო, როგორც კი შექმნით ეს რაღაც ორგანიზაცია რელიგიური, ას დადეთ, ითხოთ შემოწირულობებს, რათა მივცეთ ეს სერტიფიკატია თუ დიპლომი არ ცნობა არის ეს რაღაც, ამათ რაღაც რაღაც ნოტარიული ის რა ქვია ხარჯები დავფაროთ, რაღაცა ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ კი ბატონო გაკოტრდით, თქვენ დგავთ კარგ შოუებს, როგორც იყო მაგალითად იმ კანაფისა თუ რაღაცის დათესვა, გავიდა ერთი თვე დაავიწყდით ხალხს, ახლა მოიგონეთ ეს. ცუდი რა არის ამაში, დავით, ცუდი რა მითხარით? აი უყურეთ, თქვენ ამბობთ, რომ ამაში გეთანხმებით, რომ სავალდებულო სამხედრო გარდაქმნა ზოგადად ვეთანხმები აზრს, რომ სავალდებულო არ უნდა იყოს ჯარში გაწევა. ჯარში ფორმა არ მოგეს დოკუმენტატორო? კი, ზუსტად ასეა, რომ ფორმა არ მოგეს. მე არ ყოფილვარ ჯარში, იმიტომ რაღაც მხედველობასთან დაკავშირებული, მაგრამ არჩევანის საშუალება რომ მქონოდა, არ წავიდოდი. რატომ? იმიტომ არ მქონდა. ანუ იგივეს არ ამბობ. პატრიოტობა გრაშიოშია, ხო? მე მხოლოდ იმას ვამბობ, რომ ამ გზით რაღაც რელიგიური ორგანიზაციის ჩამოყალიბებით ურევთ ახალგაზრდებს. ერთი სამით ხალხო ვაჭრობ და ადამიანები. ამაცადე თუ მაში გადავაწყდი მიკროფონს და ისაუბრეთ. ურევთ ახალგაზრდებს ტვინს, აგერ გოგონა არის მღდელი, ხო? თქვენ. აი ამ ყველაფერს აი 100 ადამიანი ვიხსენით ჯარიდან, აი მაქსიმუმ რამდენი ადამიანი უნდა იხსნათ ჯარიდან თქვენ? მადლობა ჯიტი ანა გისმენთ და ჰელენა, აი მაქსიმუმ 300 ადამიანი და გაქრებით ისე, შეგვიძლია დათესავთ ყაყაჩოს კიდე პატარა კომენტარს გავაკეთებინდეთ და ისე ვან. მადლობა დავით, პიარი გაქვთ, ანუ რაღაც კი ბატონო კრეატივი გაქვთ ამ საკითხში. მადლობა, მადლობა დავით ჰერმანისთვის, არ მიმიცია სიტყვა და ეპისკოპოსებისთვის, რომლებიც აქ შედან. დავით, უგნებათ უპასუხეთ, მაგრამ უბრალოდ გაუგებარია, მთელი გადაცემის განმავლობაში ლაიტმოტივად გაზდევს ამ ყველაფერს რაღაც მორალისტური ხაზი რაღაც ერთი ჯგუფის მხრიდან და ჩემთვის გაუგებარია, რატო აძლევენ ეს ადამიანები უფლებას საკუთარ თავს, იმისა რომ მთელი ეს იგი მოქალაქეები წარმოიდგინონ მართლმადიდებლებად და თითქოს მართლმადიდებლებს არწმევს ეს რაღაც ახალი კონფესია თავის რწმენას. არ დაგავიწყოთ, რომ რელიგიის თავისუფლება არის გარანტირებული კონსტიტუციით და ჩვენ ყავს ქვეყანაში სხვა რელიგიური აღმსარებლობის ადამიანები, ასევე ყავს ათეისტები და ნუ მისცემთ არ ღვევენ სხვების უფლებებს. მამა, ხომ არ უპასუხეთ რამეს და თინახი და შელი უკვე ხაზი ადამიანი წარმოდგენილი იქნა მართლმადიდებლად, რომელსაც საერთო თითქოს რწმენა და ჯერ ერთი რომ მე არ მჯერა მართლა რომ ამის შეიძლება წაერთოს ვინმე რწმენა და მე არ სერტიფიკატი არავის არ აქვს უფლება რომ თავისით განსაზღვროს მოუსმინოთ მოდი კანოს რას უპასუხებით ახლოს მიკროფონი? რა უნდა უპასუხო ახლა ამას, მაგრამ ეცით რა თქვენ ამბობთ, რომ სადღაც კონფესიაში იმყოფებით, ხო ამბობთ ამას? სამართლებრივად ამას ქვე კონფესია ჩვენ მოგვიწია ამ სამართლებრივი ხრიკის გამოყენება. აღმსარებლობითაც სად იმყოფებით? თქვენ ამბობთ რომ ჩემი პირადი საკითხია და მე არ ვიცით რომ თქვენ გაქვს ამაზე პასუხი. თუ ხართ თქვენ მართლმადიდებელი, მაშინ უკვე პირადი აღარ არის. თქვენ ხართ ამ ეკლესიის წევრი. თუ ხართ ეკლესიის წევრი, თქვენ ხმამაღლად უნდა აღიაროთ, რომ ხართ ამ მართლმადიდებლობის წევრი და არა სხვა დანარჩენის არც ერთის. ეს არის არაფრის აღიარებას არ ვაპირებ და ამ კითხვაზე პასუხს გაცემას მე. ხო, კი ბატონო, არაპირებ. ესე იგი ნიშნავს იმას, რომ არა ხართ მართლმადიდებელი, ძალიან გულისტკივილი და ცუდად იცით მართლმადიდებლობა დიდი ბოდიში რა. არ მინდა რომ თქვა რომ არა ხართ. რაც შეეხება რწმენას, იცით რა არის რწმენა და თქვენი დოქტრინალური ასე ვთქვათ მყოფობა შეიძლება იყოს განსხვავებული. რწმენა არის ორიენტირი შენ აზროვნებასთან. რწმენა ასევე არის მოლოდინი უხილავისა, როგორც პავლე მოციქული ამბობს. ამ ეს რწმენა შეიძლება ვერავინ ვერ წაგართოს, იმიტომ რომ ეს რაღაცა გწამდეს. მაგრამ ეკლესია არის მადლმოსილი ინსტიტუცია, რომლის შედეგად შენ იღებ ამ რწმენის. მამაო, მოდით მე კითხავთ ხა პირდაპირ. თქვათ მე ვარ მამაკაცი, ახალგაზრდა მამაკაცი, ვარ ეკლესია
კომისიის წევრი და მინდა რომ თავი დავიხსნა, იმიტომ რომ უსამართლობად მიმაჩნია გამოვალ მე გირჩის პოზიციიდან, რომ მუშა ხელად მიყენებენ, იაპ მუშა ხელა და ჩემ უფლებებს ლახავენ სავალდებულო სამხედრო სამსახური და აი აქ შეავსო, თქვათ ნიკა ობოლაძე მივდივარ და აი აქ თქვათ ჩაწერა ინგა გრიგოლიას ეძლევა ეს მოწმობა მასზე დრომ და ასე შემდეგ. რატომ ვუპირისპირდები მიამითი ეკლესიას? აი არ ამით ავტომატურად ეკლესიის გარეთ ამყოფებ თქვენ საკუთარ თავს, რა გავაკეთო? ერთადერთი არის აღიარება და ამ აღიარების იქით მართლმადიდებლობის იქით აღარ არსებობს არც ერთი ეკლესია. როგორც კი იტყვით, რომ თქვა რაღაცა რელიგიური თავისუფლება გარანტირებულია სახელმწიფოს მხრიდან, რა საკვირველია? ვინ გედავებათ რელიგიურ თავისუფლებას? სადაც გინდა იქ იყოს ადამიანი და რომელ ეკლესიასაც უნდა. პრობლემა ის არის, რომ მართლმადიდებელი არ ახართ მეთქი, ეკლესია გეუბნები. გავიგე, მამაო. იმას კი არ გეუბნები. კარგი. სხვაგან რატო ხართ მეთქი? სხვა პრობლემა თქვენი საქმეა, მაგრამ ის რომ მართლმადიდებელები არ ახართ, ღმერთმა დაიფარო, სუ სიტყვებს ვამბობ რა, ძალიან მერიდება ამის თქმა და მიჭის, მაგრამ აი ეს დამნაშავეები ვინ ზიან, იმათ კაცრად უნდა მოეკითხოს და ციანიძე და სხვა რაღაცებზე, როცა ესე მანიპულირებენ, როცა ბავშვებისთვის, ახალგაზრდებისთვის მოძღარი ერთი წუთი მაცარეთ. ანუ რა აბა რას ვაპარავო? ტყუილი ვთქვი რამე? მე არ ვიჯექი კიდე თქვენთან ერთად ამ სტუდიაში ციანიძის საქმეზე. მე ვიჯექით, სად ვიჯექით? ამ სტუდიაში ერთად ვიჯექით ჩვენ. ანუ საუბრობთ. ტყუილი ვთქვი რამე? ა ტყუილი კი არა, ციანიძი. არა, ციანიძი მიაწერეთ ეკლესიას და თქვით ეკლესიაზე არ მიწერია. კარგად მოისმინეთ, რასაც გეტყვით ამ თუთას. მე ვთქვი რომ ორგანიზაციას არ შეიძლება ერთბაშად უწოდოთ რამე, იმიტომ რომ ორგანიზაცია შედგება წევრებისგან და ერთი წუთი მაგალითად ერთ-ერთ ორგანიზაციის წევრს ჰქონდა ეგეთი პრობლემა. რა პრობლემა? რა მნიშვნელობა აქვს ამას? არ აქვს მნიშვნელობა. ლაპარაკი რომ ამ ორგანიზაციამ, თქვენმა ორგანიზაციამ ჩამოაყალიბა ეკლესია, რომელსაც მიყავს ხალხი თავის ეკლესიაში, ხომ? რაღაც მიზეზის გამო. ესეთი არსებობს სხვა ეკლესია. არ არის მართალი, რასაც ლაპარაკობთ. აბა რა არის მართალი? ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ გვაქვს კონკრეტული მიზანი, რაც ვთქვით. ამავდროულად წესდებაშიც წერია და წესდების გარეთაც, რომ ეს ამ რელიგიაში წევრობას, ჩვენი რელიგიური გაერთიანების წევრობა არ გამორიცხავს სხვა წევრობას, არავის არ თხოვს რაღაცა. ხოდა არ იცით მართლმადიდებლობა. თქვენ არ იცით მართლმადიდებლობა. რას გადაგებდა? ამიტომ თქვენ ამბობთ, რომ იცით რა? შეიძლება ორმაგი ეკლესიის წევრი გახდეს, ეს ორმაგი მოქალაქეობა შეიძლება, ეკლესიის წევრობა არ შეიძლება იყოს ორმაგი. ყოფილიყავით მართლმადიდებელი და გეცოდინებათ, ეს არ შეიძლება. დიდი მადლობა, მამაო, დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ. თინა ხიდაშელი არის ჩვენთან უკვე ხაზზე. განვაგრძობთ საინტერესო აშკარა დისკუსია. საინტერესოა ისიც, რას ითხვის ყოფილი თავდაცვის მინისტრი, რომელმაც თანამდებობიდან წასვლის დღეს გააკეთა სწორედ განცხადება იმის შესახებ, რომ იგი აუქმებდა სავალდებულო სამხედრო სამსახურს, თუმცა იზორიამ დანიშნიდან უმოკლეს ვადაში ისევ აღადგინა. დაგველოდეთ რეკლამა, მალე გაივლის.